მოგესალმებით გოგა TV-ზე. Tia Tsulukiani Nino Suhishvili snobil videoze, rogor bilad laparakops. Mehute dghia, agar damtavda amkaris kritika. Socialur kselshi am komentarit avrceleps kartuli natsionaluri baletis khelmtsvanelis, Nino Suhishvili snobil videos kulturis ministri Tia Tsulukiani. Მოგეხსენებათ, ამ ვიდეოში ასახულია ნინო სუხიშვილის ანსამბლის წევრებთან მკაცრი საუბარი, რასაც დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ის უამრავმა ადამიანმა გააზიარა, რომლებიც წერენ, რომ ანსამბლის ხელმძღვანელი მოცეკვავებს უგველის და შეურაცხყოფას აყენებს. Თუმცა ყველა ასე არ ფიქრობს და საზოგადოების ნაწილი მიიჩნევს, რომ მსგავსი მიდგომა მისაღებია, რადგან ასე მიიღწევა დისციპლინა, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ ანსამბლს ყოველთვის საუკეთესო შედეგი ჰქონდეს. Trei să tu sulesi, moi ționet, da gazi are tu video.